Debuțirs, am șef tvașii bată, Mihail Saakașu, șeudzlia, tavis, pravdebastan, da, ca și robit. Poziția bzanos. Poziția bzanos. Ce s-a bamisat? Tuk surt poziții, da, pixireba, șeudzlia, te-ai scamulit. Tut hentuis, mosta herhebelia, bzandebodet, are neeri problema, are arici hentuis. Hentuis, rogorțaris, mosta herhebelia. Ce trebuie să facem? Unde s-a șoale vada mie ne pentru tine tobis? Tvoi tapanisti? Da, mi-e un nașerom. Halfiel Dalian, da, urebi. Halfiel Dalian, mă gușu. Halfi practicula, dar e rime. Halfiel Dalian, da, ube durebu. Da, mi-e minda, dikra, cuem, ce mu? Saparul, cartul, halfi. Mi-a dat ghid. Ar mă gândi atrat? Coenii cu atriziția va fi danța. Ar mă gândi atrat? E împita draiul de amintare. Ar mă gândi atrat? Si ia freda așa nebolo. Ar mă gândi atrat? Si parul de sitpo. Ar mă gândi atrat? Gamarjubi zeini. Dar tu ești până pe mogen la drept, mai și nici la ceafa câteva. Ești până pe rieta, atunci nu dau asta. Vem unde la... Dau iți voi umit tu ratovar, abdar pașii de ratovar, de s-a făcut. Acum a limit-o, părinții dromeoar, europis. Păi la zi, dit cu anășim, în sâmbătă s-a măsurat bine. Când domnul Romelitz a luat fiu rătii, îi crepeba, a făcut o urică așa crepila în toro. Ca să fie mizizi de bizgamo. Romelitz a cerut să fie un ucrainesc președinte, Romelitz cerut un ucrainesc președinte, premier ministri, speakeri parlamentis, oela ministri, generalul procurori, dar Romelitz, dacă e bun, e imitiro, am zădeț ucrainesc parlamentistuis, au ținut de report. Ce-mi ce-a tot evit, dar ce-i m-am zis de furi? L-am de nimeni zare în niște oameni canonii mihot, virhune rada, e să ales canonii, magalitat, mi-ți-s, s-a putrebit și să avem canonul tătării crebuli, s-a mșenelor inspecții și s-a mșenelor, ne parcă bine să avem, romeți arăți când arți s-a cartelor, sunt doar zare în din corupție, am speroși. Electroenergie ce s-a făcut, află ați susținut autoistorul ucrainiți economici, stau și plebi s-a făcut, romeli s-a cartul și conda de gau, m-am taroba. Da, se vede autove, ucrainiți, ce am dat și reformebis, fundamentul pachet. Me, Ucraina și Megaua, care e nici o în poziția, u promediți. Magata Ipsos și Gamokit, Fiharu, Halsot, Egit, Hebone, Tavari, Irlanda, Vise, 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 Sahris Koda, Karic Max, Magali Helpasic, Adivis Semac, Helsoplio Škitkov lekcie, Smaga Damastinat, Meksika Škoda, Tešine Blokuro, Cikan Kampu, Šivisac, Gaugia, Eksas, milione da miliardes, Caugit Helekcija, Sagadas Hado Kodeksa, da, Oratkom, da, Vojlam lekcie, Šmirtin Lepus,
ამგვარად მე ეს ყველაფერი გვერდზე გავწია უარი ვთქვი დროებით ყოველ შემთხვევაში და ჩამოვედი საქართველოში სადაც ზუსტად ვიცოდი რომ ერთი შეიძლება და გზაში მოვეკალით ჩამოსვლისას მოვეკალით როგორც ეს უკნე ზუიად გამსახურდიას ან დილექსი ჩავეცით საიდანაც შევი ცოცხლად გამოშვების შანსი როგორც ყველა დაუწყონდით ამას წინათ არის მინიმალური ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი იტყვის ამ ყველაფერზე რომ მე არ ვარ საფრთხეზე რამ უნდა იძულოს ადამიანი ყველა ზემოთხსენებულზე ყველაფერი ეს ფუფუნება პატივისცემა თანამდებობა ევროპის ყველაზე დიდ ქვეყანაში გადოს გვერდზე და გადაეშვას მორელში საიდანაც თავის დაძვრენის შანსი არის პრაქტიკულად ძალიან დაბალი მაგრამ არის ყველაფერი რაც ყველაზე მეტი ის რაც რადგან უკრაინაზე ვლაპარაკობ მე მინდა იმიტომ რომ უკრაინელი ტელემაყურებლები ასევე უყურებენ ამ გადაცემას მილიონობით და მე მინდა რამდენიმე სიტყვა მათ შორის როგორც უკრაინის მოქალაქეს თქვა უკრაინულ ოპერსე я хочу привітати всіх тих громадян України я дуже по вам сумую я хочу знати що я хочу щоб ви знали інформувати вас що до мене використовували тортури і нелюдську поведінку але я тримаюсь Я Україна саконсула цармати. Я тримаюсь, я також навчився цьому в Україні. Я дуже вам вдячний. ყველაზე ცოტა მოგვიანებით არის ყველაფერზე მეტი ის რაც მე მამუძრაებს და მიზეზი თუ რატომ ვარ აქ და ეს არის ის რომ მე მართლაც მივარ უკრაინა სადაც ჩემი ცხოვრების 17 წელზე მეტი გავატარე მაგრამ გიჟივით მივარ საქართველოს სადაც დავიბადე და გავიზარდე ძალიან მოყვარულ ოჯახში ველია ჩემ ზია გარდაიცვალოს უცოტა ხნის წინ და ვერც მოასწარი მისი ვერ მოახერხე მისი გაცილება გასაგები მიზეზების გამო საქართველო არის ქვეყანა სადაც მე მასწავლიდან ისეთი მასწავლებლები როგორც იყვნენ გელა ჩარკვიანი და მარა ჯავჭავაძე მე ციხეში მივიღე წერილი ჩემი პირველი მასწავლებელიდან მინერი თათარაშვილისგან რომელიც მასწავლებდა შალვა ამონაშვილის ყველაზე ნოვატორულ სისტემით მაშინ პირველ ექსპერიმენტალურ სკოლაში და ასევე კლარა ჩხაიძისგან 51 სკოლაში ჩემი ქართული ენის და ლიტერატურის მასწავლებელი და არ დაგიმალავთ რომ საკანში ბევრი ვიტირე ამ წერილების საკითხისას სხვა არაფერზე არ მქონია ასეთი რეაქცია მე ვიცი რომ გელა ჩარკვიანი იყო სიცოცხლის ბოლო დღეებში პირველი ხელმომწერი ჩემი გათავისუფლების პეტიციის და რა თქმა უნდა მისი გარდაცვალების ამბავი გავიგე გონების დაკარგვამდე 18 დაწესებულებას ცოტა ხნით ადრე და ესე ძალიან ძიმე დარტყმა იყო ჩემთვის გელა ხშირად ამბობდა რომ მე ვიყავი მის ცხოვრებაში ყველაზე საუკეთესო მოსწავლე და მე უბრალოდ ჩემ თავს ვთხარი რომ ვერ მომეცა საშუალება მენახა ის და მე თქვა რომ ის იყო ჩემი ყველაზე საუკეთესო მასწავლებელი ისე მოხდა მისტიკა რაღაცა შეიძლება ახლა ამას იდენ მიშობა არა მაგრამ რამდენიმე დღით ადრე
სანამგავი გელას გადაცვალება დამესიზმრა პეკინის ქუჩაზე მისი ბინა და თითქოს ირაკლი ჩარკვიანი, რომელიც ჩემი მეგობარი იყო ასევე და ერთად ისდებოდით, მითხრა, მეუბნებოდა, რომ გელა გასულია და ცოტა ხანში დაბრუნდება და რამდენიმე დღეში გავიგე მისი გადაცვალების ამბავი. Rașuvași ești pe la periare, zici rom. Hovel Games mesi plebuda sa cartul. Batumi, Abhazeti, Chemi, Ezo stadion, sa te curi sa tamă și ce au diodi, pe gândi scuceze. Da, sunt lucru au dane rechte buda ganz, dar am pe la periare, cargă, medă, cargă, spune rogurți cartuele. Ჩვენი ერი კარგავს ჩვენ სამშობლოს. იცით რომ 2008 წელს როდესაც რუსებმა შეომითვალეს ფრანგების სარკოზის მეშვეობით და ამერიკელების მეშვეობით, რომ მეორე დილას ისინი შემოდიოდნენ თბილისში და მე და ჩემო ოჯახს უნდა დაეტოვებია დაუყოვნებლივ საქართველო. მათ დაბომბეს მანამდე და მიწასთან გაასწორეს კოპიტნარის აეროპორტი, რომელიც მე აღვადგინებ და სულ სხვანაირი ახლა. მათ დაბომბეს ბათუმის აეროპორტის მიდაბოები, მათ დაბომბეს ფილალი ამშენის აეროპორტიც კი. ერთადერთი რაც მათ არ დაბომბეს იყო თბილისის საერთაშორისო აეროპორტი და ერთადერთი მიზეზი, რის გამოც მათ ის არ დაბომბეს, იყო მათი ულტიმატუმი, რომ სააკაშვილი მოახდეს ახლა თვითფინავს და გაგუსლოს სადღაც უცხოეთში თავის ახლობლებთან ერთად ყველასთან. არ დაგიმალავთ, რომ ზოგიერთი ამერიკელებიც მირჩევდა, რომ ეს გამეკეთებია ჩემი მეგობრები. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში რუსები შემოვიდოდნენ თბილისში და აუცილებლად განახორციელებდნენ იმას, რასაც პუტინი დაპირდა სარკოზის ჩემი ერთი ადგილის დაკიდებას და ასევე ჩემი ახლობლების განადგურებას. გადაწყვეტილების მისაღებად რა უნდა მექნა, მე დაგჭირდა სულ 2-3 წუთი. და იცით რას ვფიქრობდი ამ დროს? მე გამახსენდა 1921 წელს და სულ ბევრჯერ მიფიქრი ამაზე. როდესაც ბოლშევიკური არმია შემოვიდა თბილისში, საქართველოს მთავრობა წავიდა ჯერ ბათუმში, შემდეგ სტამბულში და შემდეგ საფრანგეთში, მე ბევრჯერ მოყვიო ლევილის მამულში, რომელიც მათ იყიდეს, სადაც ცხოვრობდნენ. და მე ვიცი, რომ 10 წლის შემდეგ ამ წასვლის შემდეგ, 20 წლის შემდეგ, 30 წლის შემდეგ, 40 წლის შემდეგაც უკვე ბებრები ისხდნენ და არჩევდნენ ამ ძველამდებს. იმ საქართველოზე, რომელსაც ვერ ასოდეს, ვერ განახავდნენ თავის ცხოვრებაში. და მე ვიფიქრე, რომ არასოდეს ჩემ თავს არ ჩავიტანებდი ასეთ სიტუაციაში. თბილისის დატოვება ჩემს მიერ ნიშნავდა თბილისში რუსული ჯარების შემოსვლას და თბილისში რუსეთის დროშის აფრიალებას. და ეს იყო ამ ულტიმატუმის შინაარსი. აგერ ავღანეთში დატოვა პრეზიდენტმა მსგავს გარემოებებში დედაქალაქი და ეგრევე შემოვიდა მეორე ძალა. ჩემი საყვარელი პრეზიდენტი რონალდ რეიგანი ამბობდა, რომ ჩვენ ყოველთვის ვართ ერთი თაობის იქით დამოუკიდებლობის დაკარგვით. და მინდა სამწუხარო თქვა, რომ დღეს ალბათ დაგვიდგა ის დრო, როცა ეს არის ის, რაც ჩვენ თვალწინ ხდება. ეს არის ობიექტური რეალობა. მე ბათუმში რომ ვიყავ, ძალდიოდი და ვხედავდი, რომ ძალიან ბევრი რუსი დადის ახლა. რუსები სხვადასხვანაირი არსებობენ. რაღაცა საკმაო გუჯიშო, გაურკვეველი, წარმოვლენ რაღაცა ისეთ პროვინციული რუსები, რომელიც ყიდულობენ იმ ბინების 70%, რომელიც იქ შენდება. მე დავინახე, რომ მაგალითად ციხის ლაგოში, ეგრეთ წოდებულში, ძალიან ბევრი რუსული პროდუქტი იყიდება. ელემენტარული რაღაცები. ტელევიზორში ძალიან ბევრი რუსული არხია ქართულ ენაზე ნათარგმნი. სხვაჭოშა მსგავსი არაფერი არ ხდება უკრაინაში. იქ ეს ყველაფერი არის აკრძალული, იმიტომ რომ უკრაინა არის რუსეთთან მეომარი ქვეყანა, ისევე როგორც საქართველო.
მე ჩამოვედი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველისგან გამიგია რომ უნდა დაბრუნებულიყავ. გამიგია ათასობით ჩემ თანამამულისგან, რომელიც ხდებოდა სხვადასხვა აეროპორტებში. იმ ჩვენ თანამამულებისგან, რომელსაც ხდებოდი დიდ შეკრებებზე ემიგრანტების ევროპაში და ამერიკაში. Ronda da obrunde sa cartoși, boz, mitha, ce mai cu tmetițele și urma, romel să scoală, anahla, anarazrosă, ce unde au cargat, ce un cotanas, nicușam. Am și așa că mitha sangra, sunt romel să zalie în vendobi, da. Romel ta e ta gauza de turic, zalie în bagare și urma, da. Romel sangra, n-am ușe oare scoală în ceva, câteva, pălgan, maciul, sistem așa, oamrali, etili, sahmia, gagetebuli, patimrevi, jandarci, scuthit, ისე როგორც სკრინინგი და თქვენ იცით უამრავი სხვა რაღაცა და ეს მათ მილიარდერებს კი არ ეპარ $800 რო ქონდა ხელფასი 90-იან წლებში აგია პარამიდეს კარგად ახსოვს 400 იხარჯებოდა ქვენ მოქმედებაზე ასე რომ მითხრა ჩემმა ძალიან მნიშვნელოვანმა ჩემს ადამიანმა უკრაინაში თბილისიდან ამ ადამიანმა რომ ახლა თუ არ ჩავალ მაშინ ჩვენ სამშობლოს გავდივარ და ამ ადამიანსაც ამ ადამიანის აზრით რომლისთვისაც მე ძალიან ჯუფასი ვიყავი და ვარობად და გასამეთებად ნამდვილად არ იყო, ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. და ბოლოს დედაჩემმა, რომელიც ამ დარბაში ზის და რომელიც არის საქართველოს ისტორიის პროფესორი და ძალიან კარგი მცოდნე, მითხრა რომ როგორც დედას მას არ უნდა რომ მე თავი საფრთხეში ჩავიგდო, მაგრამ როგორც საქართველოს პატრიოტს თვლი რომ ძალიან ცუდ სიტუაციაში არ ვარ და მე არ ვარ მხოლოდ დედა და რომ ახლა ვარ ისე ცუდ სიტუაციაში რაღაცა უნდა ვქნა. რა თქმა უნდა ჩემი უკრაინელი მეგობრებიც აი დაიცნო ლიზა ისკო იყო ჩამოსული თბილისში და თქვა რომ კატასტროფა ხდება თქვენ ქვეყანაში. მომიყვა ეს ისტორია უამრავი დაუსაქმებელი ადამიანები ბირჟაზე. უკრაინაში ვერ ნახავ ახალგაზრდა კაცს ბირჟაზე მდგომს. იქ ყველა სამსახური აქვს. აქ ყოველ ნაბიჯზე ყველაზე მეტად რაც დაშოკა ბირჟაზე მდგომი ადამიანები და ძალიან ნამურიანი ხალხი. და მანაც მითხრა რომ ახლა დროა რომ ამ ქვეყანას რაღაცა უშველო. თქვენ იცით რა ხდება საქართველოში. ჩემი პრეზიდენტობის შემდეგ ვალუტის კურსი დაეცა ორჯერ და ჩემი პრეზიდენტობის დასაწყისიდან შევარდნაძესთან მიმართებაში ჩვენ გავაძლიერეთ ვალუტა 28% და იმის შემდეგ კიდე გავაძლიერეთ და აი ეს ვალუტის კურსი დაეცა ორჯერ. ფასება მოიმატა მინიმუმ სამჯერ, ხელფასები აი მათ შორის აი ამ ბიჭების და ყველა სახელმწიფოს მოსახლეობის ხელეების თითქმის არ გაზრდილა, ისე როგორც კერძო სექტორში პრაქტიკულად არ გაზრდილა. მასობრივად გარბის ხალხი აქედა. ტრაგედია, როდესაც ახალგაზრდა ოფიცერ, რომელსაც მიიღო საუკეთესო ამერიკული განათლება და რომელიც იყო ერთ-ერთი მიმართულების სარდალი საქართველოს შეიარაღებულ ძალებს, რომელიც ვერ შეუქმენი პრაქტიკულად ნულიდან, ახლა მუშაობს თავად ნიუ-ჯერსიში და თელ თავის საუკეთესო წლებს გარდავს აი ამ საქმიანობაზე. ტრაგედია, როდესაც ოფიცერი ცერცვალი, რომელიც პირველად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ისტორიაში მსოფლიოს მასშტაბით პირველმა ჩამოაგდო სტრატეგიული ბომბაჩენი რუსეთის Ту-22 წავიდა და იმის გამო რომ დევნიდნენ მას აქ ამ ქვეყანაში და დევნიდნენ ის ხალხი, ვინც დახოცა ჩვენი სპეცრაზმელები, ვინც რუსეთს იყვნენ თქვენ, ვინც ციხეში ჩასვა რომა შამათავა ნამდვილად საქართველოს გმირი, იმავე ხალხმა დევნიდა და წავიდა და ოჯახთან ერთად ჩაბარდა ტოვილად ბანანში გერმანიაში. ტრაგედია, როდესაც
Polonets aeroportebshi, sadats igeo Varshavashi. Ეს რიგები მუდმივად ქართველების ერთი მეორე დამძრავი თვითმფრინავები, რომელიც გადაყავთ იქ პოლონურ ქარხნებში, სადაც ისინი ექსიდან ვარ არის ერთ საერთო ცხოვრებაში და კაპიკებს იღებენ 700-800 ევროს მაქსიმუმ და იმ ნაწილს ამ საერთო ცხოვრებაში იხდიან კიდე აქედა. როდესაც ვროცლავის აეროპორტი, მეორე პოლონური აეროპორტი, სადაც გერმანიაში გადაყავთ მარცხვის საკრეფად, practiculat monebat, ჩვენ bolo, scrate lice, dau ca get și da si ata si ჩვენი თანამემამულე, es am zis da sa trei simulații, am zis da sa trei minim vasi ata si daima ta kida, roasi ata si ჩვენი თანამემამულე, am o iget statistica, sa ata si prezidentovis gros, scrate da roase li, upromedi brundebuda, sa ca toși vidre midiot. Ის რაც მოახერხეს ამ ბოლო 8-9 წელიწადში, ჩვენ ფეოდალებს ამისათვის დაჭირდათ, როდესაც არაკლიდან და რაბატიდან ყიდიდნენ სტამბოლის ბაზარზე ჩვენ გოგობიჭებს 70 წელიწადში. ეს მოახერხეს ამათ 7-8 წელიწადში პრაქტიკულად. საქართველოს ეკონომიკა ჩამოყალიბდა ზუსტად ისეთ ეკონომიკად, როგორც არის ვენესუელა, როგორც იყო მოლდოვა აქამდე. ძირითადი მოდელი არის, რომ ყველა ადგილობრივი რესურსი ეკუთვნის ოლიგარქას, ანუ ერთ ოლიგარქს, ერთ მმართველს, ხოლო მოსახლეობა თავს ირჩენს ან მათი ნაწილიდან გადმორიცხული ფულით, ამ ოლიგარქის სახურავს. აი ეს არის საქართველოს ეკონომიკური მოდელი, რომელიც ჩამოყალიბდა, რომლიდან გაჭირვების გარდა სხვა არანაირი პერსპექტივა არ არის და გაქცევის გარდა. მე შეხვედრი ვარ ათასობით ჩვენ ქალბატონს, რომელიც საბერძნეთში და იტალიაში ურის ძირითად მოხუცებს. მაგრამ ამ ქალბატონების ასაკი უკვე ისეთია, რომ მალე ისინი იქნებიან მოსავლელები და მათ არც პენსია, ხშირად არც ლეგალური სტატუსი და არც განაზოგები, რომ ყველაფერს აღწევნიან აქ თავის მიტოვებულ ოჯახებში. ეს არის ტრაგედია, რომელიც ჩვენ თვალწინ ხდება. და მე არ შემელო ზომა კიევში, ან ჩემ კაბინეტში, რომელიც ზუსტად უკრაინის პრეზიდენტის კაბინეტის თავზეა განლაგებული, საპრეზიდენტო ადმინისტრაციაში. და იქიდან ყურება, როგორ იშლება ნაწილებად და ნაწილაკებად მარტი მაყურებლობა ჩემი ქვეყანა. და ეს არის კატასტროფა იმ ქვეყანაში, რომელიც ერთ დროს იყო მსოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკური რეფორმატორი. სასამართლოს გვიდა მიმართოს. არ ველოდი შეგრძნება. 20 წუთია ვისმენ და ერთი სიტყვა არ თქულა განსახილველ 7 ნოემბრის საქმეში. და იქნებ სასამართლომ შეახსენოს, რომ ბატონო მიხეილი პრეზიდენტის სტატუსს გარდამოიცვა, ბრალდებული სტატუსი და საპროცესო ნორმები დავიცვა და პროცესს დაუბრუნდეთ, ხო სასამართლო განხილვას. ან გონივრული დრო, მე მგონი 20 წუთი გონივრული დრო იყო მიმართვის და რამდენი ხანი შეიძლება ვიცნოთ აბსოლუტურად სხვა გარემოებებზე, სხვა ქვეყნის, სხვა ქვეყნებთან დაკავშირებული განცხადება. ერთი სიტყვა არ თქმულა განსახილველ საქმეს. ბატონო სასამართლო. სასამართლო შეახსენოს. ბატონი ჯარჯი. ბატონი ჯარჯის. რამდენი შესახე პოზიცია რას მე განვიხილავ, ეს ყველაფერი ჩდება ამაში პროცედურაში, ჩემი აზრით არა. ბატონო სასამართლო. მოკლედ, აი ამაზე ვსაუბრობდი დასაწყისიდანვე. მხოლოდ 20 წუთი ეყოთ პროკურორებს საიმისოდ, რომ ესმინათ ეს მართლაც ისტორიული სიტყვა და შემდეგ ალბათ უთხრეს, მე დარწმუნებული ვარ აკწარმოებულ პროკურორებს, კიდე უფრო ღრმა დაინტერესებს მიხეილ სააკაშვილის სიტყვის შემდგომი ნაწილი, მაგრამ ალბათ უთხრეს, რომ მანდ, იმიტომ კი არ ხართ, რომ ბრალდებას ხარ დაუჭიროთ, მანდ იმიტომ ხართ, რომ მოაწყოთ დესტრუქცია. ბატონო ბექა, საქმეს ეხება. ქალბატონო, ბატონო მოსავალ. ბატონო ჯარჯი, ხო არ გაგაცვეთინეთ? ხო არ, ეხლა აქ ჩვენი პოლემიკის დრო არ არის ამ წუთას. ჩვენი პოლემიკის დრო არ არის, ამის დრო გვექნება. ქალბატონ ნინო, თქვენ მიეცით საშუალება მიხეილ სააკაშვილს, სასამართლოს არ ჩაუთვლია ამ ეტაპამდე, რომ ეს არის რაღაც არაგონიურული დრო, მით უმეტეს 20 წუთი ადამიანის მიმართ წარდგენილია ბრალდება,
მის პრეზიდენტობასთან დაკავშირებით და 20 წუთი არა 1 საათიც კი თუ ფიზიკური შესაძლებლობა მას მისცემს ამის უნარს რომ ისაუბროს ნაშემშილო 50-ის ნაშემშილებზე ძალიან გთხოვთ რომ პროკურატურასთანაც პრევენცია მოახდინოთ რომ თქვენ განუსაზღვროთ რომ მსგავსი ჩარევებს არ ქონდეს ადგილი რომ ამ პოლემიკაში არ გადაიზარდოს ეს ისტორიული სიტყვა. Modit reglementze შევთანხმდეთ რომ პროკურატურას სპეკულაციები ჩარევები არ ქონდეს მიხელ სააკაშვილი 1 საათი ისაუბრებს. 1 საათი არა 15 წუთი. არა კიდევ არა. ამის წარმოლებები მოხ წარმოდგენილი. ბატონო ჯარჯი ხო მოდი რასთან დაკავშირებით? აიში ბატონო ჯარჯი. 1 წამი თქვენი საქმე არ არის რასთან დაკავშირებით ისარგებ 1 წამი თქვენი საქმე არ არის არის სასამართლოდან. ნიკა ნიკა. არ ხვირი ეგრე ბატონო ბაცო. აი ჯარჯი ეს არის ამ პროვოკაციისთვის პროვოკაციისთვის ჯარჯი პროვოკატორი ხო მოგისმენ აი ნიკა სასამ ნიკა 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 გავიშო ჯარჯი ნიკა აი ჯარჯი და გაჩერე შე ჯარჯი ეხლა რა ჯარჯი რა ჯარჯი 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 მოკრებულები ხო ჯარჯი არა ჯარჯი ჯარჯი დაჯექი ჯარჯი დაჯექი ნიკა ნიკა გაი შეთვის ჯოვიარო სააკაშვილთან დაკავშირებით ამ ტექსტებს მოერი ნიკა ნიკა ხო მეგეუბნები რომ ჯოვია ძალიან დიდი ბოდიში რა თუ მალაპარაკებენ სასამართლოსთან ძალიან დავალებული ვიყავი ერთი წუთი ციცნარე იყავს ერთი წუთი ნუ შედიხართ ყველანი ჩვენ ხომ თქვით რომ სასამართლოს უთხარით ხარები არ უნდა შეხვიდეთ კამათში როდესაც ბრალდებული პირი მოდის სასამართლოს ხდომის დარბაზში მან პოზიციას უნდა დააფიქსიროს თავის ბრალდებასთან დაკავშირებით რაც არის და ასევე მას აქვს განცხადების გაკეთების უფლება შესაბამისად მოდით შევხედოთ საკითხს ესე მე ბრალი რო წავიკითხე ბრალის დადგენილება და დისპოზიცია ეგ თქვით რომ სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი ეს აი დავებით მას ბრალდებას ხო ბრალდების დადგენილების ციტირება მოვახდინე ამ შემთხვევაში და როცა გავახდი შესაბამისად უნდა ისაუბროს იმიტომ რომ ჩვენ ამ წლების განმავლობაში დაუსწრებლად ვიხილავდით აღნიშნულ სისხლისამართლის საქმეს ძალიან ბევრი პროცესი გვაქვს ჩატარებული ძალიან ბევრი მოწმე გვყავს დაკითხული საათობით და ძალიან ბევრი კითხვები გვაქვს მოსმენილი მხარეებს. ამიტომ ის პირველად წარსდგა მართსაჯულების წინაშე ამ შემთხვევაში საქართველოში შესაბამისად მას აქვს უფლება განცხადების გაკეთების და ბრალთან დაკავშირებით თავისი პოზიციის დაფიქსირების. ამაში საათობრივად დაკავშირებით ჩვენ ვერ შევძღვდოთ, იმიტომ რომ კანონი ასეთ შემთხვევაში მას როგორც ბრალდებული პირის სტატუსის მქონე პირს აძლევს უფლებას გამოთქვას და განცხადებისთვის რეგლამენტსაც ვერ დავაწესებთ ჩვენ. ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ნაკრები გამოდის ბრალთან დაკავშირებით მისი პოზიციის და რა თქმა უნდა როგორც ბრალდებული პირის განცხადებით შესაბამისად შევიძლიათ გავაგრძელოთ. ბატონიკა, ზედმეტი არა, რატო ვაგრძელებ, ლაშა? არა, რატო ვაგრძელებ? სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება. ესაა პროვოკაცია ეხა. ესაა პროვოკაცია. სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება. და გასაგებია. სასამართლო ხო განგიმარდა უკვე. აი, ნიკა, არა, აღარა ხო ეგა ამოცანა რა. ნიკა, ნიკა, არა. ნიკა, ნიკა, ამისთვის აკეთებენ. ნიკა, ამისთვის აკეთებენ. ხმა არ გასცემ. გასკამათობ. ჩვენ ჩათვალე რომ არ არის რა. გადაწყვეტილება მიღებულია, განმარტება გავაკეთე. შესაბამისად მადლობა. გაგზე. მადლობა. თუ სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ დაბრძანდეთ, რადგან დრო კი ბატონო. ეს ყველაფერი ეს ტრაგედია. ვითარდება იმ ქვეყანაში, რომელიც ერთ დროს და კარგად დიდი ხნის განმავლობაში იყო სოფლიოს ნომერ 1 ეკონომიკური რეფორმატორი სოფლიო ბანკის მონაცემები. დღეს ჩვენ ვართ პირველი სიკვდილიანობის კოვიდ ჩვენ ვიყავით სოფლიოს ნომერ 1 ეკონომიკური რეფორმატორი. ჩვენ ვიყავით სოფლიოში ყველაზე მზადი ეკონომიკური ქვეყანა 4-ჯერ გაიზარდა ეკონომიკა ჩვენ პრეზიდენტობის დროს. მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენ პრეზიდენტობის შემდეგ დოლარების გამოხატულებაში ეკონომიკა გაიზარდა 0%. საქართველომ დაკარგა ბოლო 9 წელი მთლიანად გადაყანა, იმიტომ რომ 9 წელიწადში ომის პირობებში, სოფლიო ეკონომიკური კრიზისის პირობებში ჩვენ გავიზარდეთ 4-ჯერ
ეროვნული დოვლათი გაიზარდა 4-ჯერ, საქართველოს ბიუჯეტი გაიზარდა 12-ჯერ, ხელფასები და პენსიები გაიზარდა 10-ჯერ. Და ბოლო შემდეგ წელიწადში ხელფასები პრაქტიკულად შემცირდა, იმიტომ რომ ვალუტის კურსი დავარდა და ეკონომიკა არ გაზრდილა 1%. ეს არის ტრაგედია. Amas როგორ უნდა უყუროთ ყველა ცხრარად და მივიღოთ როგორც მოცემულობა. Მე მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა რომელსაც დღეს ხანდახან ერთ-ერთი წამოარტყავს თავში და ხანდახან მეორე და ეს იყო ქვეყანა სადაც ამერიკის სამი პრეზიდენტი ჩამოვიდა ჩვენ პრეზიდენტობის დროს. ჯორჯ ბუში, ტრამპი და ბაიდენი. რამდენიმე ვიცე-პრეზიდენტი. ეს არის ქვეყანა სადაც როცა თავზე ყოჩა ხალხი 5 ევროპელი ლიდერი სიცოცხლის რისკის ფაზად 6 უკაცრავა. შემოვიდა და დადგა ჩვენთან ერთად მოედანზე. ეს იყო ქვეყანა სადაც ჩამოვიდა ომის დროს კანცლერი გერმანიის, თურქეთის პრეზიდენტი, კიდე 4 თუ 5 სხვა ლიდერი კიდე სულ ვერ ჩამოთვლით. დიდი სამიტი გაიმართა საქართველოს დასაცავად ბომბებს ქვეშ პრაქტიკულად. ის რაც ამათ ცეკვა თამაში ეგონა იყო საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ამაღლებული ფურცელი, როცა 5 ევროპელი, 6 ევროპელი ლიდერი იყო თბილისის ცენტრში 100,000 ადამიანის წინ. და ჩვენ შევინარჩუნეთ და გადავარჩინეთ ჩვენი დედაქალაქი. ამიტომ ეს იყო ქვეყანა სადაც ტურისტულ სეზონს გვიხსნა მონაკოს პრინცი. ახლა პირდაპირ თაფლობის თვით თავის. ოპერის სეზონს გვიხსნა კარერასი და დომინგო, სოფლიოს ორი ყველაზე დიდი მომღერალი დარჩენილი. და ტურიზმი გაიზარდა 70,000 ევრო, როცა მე გავხდი პრეზიდენტი. და ყველა გიშმე ზახოდა, რომ ვიზახოდი, რომ 5 მილიონი იქნება თქო. და 8 მილიონამდე გაიზარდა. 8 მილიონამდე გაიზარდა. ოღონდ მე ესე ტურისტები კი არ წარმოვიდგენ, ეხლა რომ დაცტიან იქა. მე წარმოვიდგენ ეს ხალხი ვით გადაიქცია 5-ჯერ, 6-ჯერ მეც ქართული ოჯახებისთვის და საქართველოს გასავითარებლად. ეს იყო ქვეყანა, რომელიც აშენებდა ახალ ქალაქებს. რამდენიც უნდა გადაწეროთ ისტორია, ბათუმი არის სააკაშვილის აშენებული. როდანსო და ლაზიკა უკვე იქნებოდა აშენებული და იქნებოდა ყველაზე წირვალე პორტი შავიზღვის. ქუთაისი პრაქტიკულად ახალ ქალაქად იქცა. იმიტომ რომ ჩემი კონცეფცია იყო რომ რეგიონები როგორც მოპარეს ახალ ქალაქები რეგიონები უნდა განვითარდეს. ეს ნიშნავს იმას რომ ქუთაისელები უნდა ამაყობდნენ რომ ძალიან მაგარ ქალაქში ცხოვრობდნენ და არა რაღაცა ჩამორჩენილ რაღაც ადგილზეც, რომელიც პრაქტიკულად სოფლად აქციებს და პარლამენტ ზოვენიც რა ქვია ძროხები. იმიტომ გადავიტანეთ იქ პარლამენტი. ბათუმში გადავიტანეთ საკონსტიტუციო სასამართლო. ლაზიკაში უნდა ყოფილიყო მთავარი ფინანსური ცენტრი საქართველოში. ბათუმში შენდებოდა როიალ კარიბიანის ყველაზე დიდი საკრუიზო კომპანიის სოფლიოში ტერმინალი ერთადერთი შავგვაზე. მე ოდესის გუბერნატორიც ვიყავი და ოდესას არც დაესიზმრებოდა ის რომ რაც ჩვენ ბათუმში გავაკეთეთ. ეს იყო კეთილი შურით იმაზე რაც გვიყურებდა ბევრი ჩვენი მეზობელი. და ეხლა ამ ყველაფრისთვის იმისათვის რომ ეს სამსახურთო შენობა ავაშენოთ, ეს დროშა დავკიდეთ, ეს გერბი შევქმენით, ეს ფილმი ჩამოვაყალიბეთ და რაც თავარია შევქმენით სახელმწიფო და სახელმწიფო ინსტიტუტები რომელიც საქართველოს არ ქონდა ასწლეულები. მე გავხდი პირველი საქართველოს მმართველი გულოვანსად მეფეს შემდეგ 400 წლის წინ მოხდა ეს ამბავი რომელიც მოხდა პატიმრობაში. ეს არის ყველაზე დიდი სირცხვილი ყველასი ვინც ამაში მონაწილეობს. ეს არის ყველაზე დიდი დამცირება რაც ჩვენ მოგვიწყო. მე არ ჯერა რომ ესენი ქართველები არიან. ეს არის კლასიკური რუსული კომბინაცია. ეს არის კლასიკური თემი სოფლიო არის გაუგრებული რომ მე არ შუშის იქიდან უნდა მომმართავდეთ იმის მაგერად რომ შემელოს ჩემ ქვეყანაში, ჩემ აშენებულ ქვეყანაში ქვენთან ერთად სიარული და ქვენთან ერთად მისი შემდგომი განვითარება.
რაც შეეხება იმაზე რა ზედო არ გასამართლებული. მე ვარ გასამართლებული უკვე ორ საქმეზე რომ არ გამოეხება საქართველოსკენ. ერთი საქმე ეხება გაუგონა რაღაცას პრეზიდენტის მიერ შეწყალებას ეგრეთ წოდებული გირგვლიანი საქმე, რომელიც არანაირი გირგვლიანი საქმე არ არის, ესე დაართოს პიარისთვის. ტრაგედია იყო სანდრო გირგვლიანის სიკვდილი. ის ოფიცრები იყვნენ დაკაებულები 2008 წლის ომის შემდეგ. მოხდა ამნისტია სამხედროების 280 სამხედროზე, მათ შორის ზოგიერთი ერთი გავიგეთ უთმები დამატრება გდანის იმაში დაწესებულებაში ჩემი ერ ამნისტირებული. ოღონდ კი არ ამნისტია კი არ მოხდა, მოხდა ორჯერ შემცირება საპატიმრო ვადაზე. იგი რა გავიდა კიდე 6 თვე დანახევრება. იგი რა გავიდა 6 თვე და მოსამართლე ორმა სხვადასხვა მოსამართლემ გამოუშვა ესენი უდოდი და აქედან ერთი ხეხლა მოსამართლემს მეპიჯაგების საქმეს. მართა ხო არ ბნელა ხალხო? ჩალი ხო არ არის ეს ქვეყანა დახურული? ყველაფერს ხო აქ რაღაცა? მეორე საქმეზე არ აქვს უკვე გელაშვილის საქმეზე ერთადერთი ჩვენება არის კლასიკური ინგლისური ტერმინი, ალბათ ინგლისურიც არ გესმის თქვენ ტერმინი, მაგრამ მე დავთარებული მე 4 უნივერსიტეტი დასავლეთში და მაინც უშოთ ვიტყვი ჰიერსე, რაც ნიშნავს რომ მე გავიგე რომ იმან გაიგო აი ამ ჩვენებით ვარ გასამართლებული. რომელიც არცერთ მსოფლიოს ქვეყანაში სამართლებრივ არცერთ სამართლებრივ სისტემაში არ შეიძლება იყოს მიღებული როგორც კიცებულები. და რა გასაკვირია რომ როცა ეს არ განაჩენია გამოიტანეს და ინტერპოლს გაუგზავნეს, ინტერპოლმა გადაიხახა რა და თავზე გადაგახია თქვენ ეს არ განაჩენია როგორც სამართლებრივ და არც დაუწყია განხილვა სამართლებრივ. მე თვითონ მელაპარაკე ინტერპოლის დირექტორის გვარდიას, რომელიც თქვა რომ თქვენი პროკურატურა არის სამართლებრივი. ბატონო მოსამართლეს გადაგაცილება. აბსოლუტურად. ერთი წუთი. დარბა ერთი წუთი, ერთი წუთი. ჩვენ შეესახთ გონი რა სწომი დარბაში წესი. ერთი წუთი. თავბატონ დამწრეპირებს მიმართ და გონი თავს ვარტყებს ხდომისწრელობას და დახმარება არ გჭირდება. რა შეიძლება? ამიტომ აგვიწერეთ. რა შეიძლება? რა შეიძლება? 7 ნოემბრის საქმეს. ჯერ ერთი. როდრიან მუდმივად კადრებს 7 ნოემბრის, რომელიც ჩემთვის ძალიან უსიამოვნო საყურებელია და მე შემდე ცუდად ვიგონებ ამას. გუშინ არ ქონდათ 20 ივნისი და შეადარეთ დაზარალებულთა რაოდენობა 20 ივნისი და 7 ნოემბრის, ესე გუშინ არ ქონდათ ლექსო ლაშქარაროს კვლელობა, რომელიც წაახალისა საქართველოს უმაღლესი თანამდებობის პირმა თავისი პირდაპირი მოწოდებით. მაგრამ მე მინდა ვლაპარაკო იმაზე რა გეოპოლიტიკური კონტექსტი იყო მაშინ საქართველოში. საქართველო მიდიოდა ნატოს. 2006-ში პუტინმა მითხრა ყველაფერს გააკეთებს რომ ეს პროცესი შეაჩეროს. 2000 წელს ბელარუსის პრეზიდენტმა ლუკაშენკომ მითხრა რომ ვინარიო ეს არკადი პატარკაშვილიო ოლიმპიურ კომიტეტის თავმჯდომარე უნდა ჩემთან ჩამოსვლაო და ითხოვს ნებართვასო რომ მე შემხვდეს. მე ვთქვი რომ ნუ როგორ გინდა თქვენ, მაგრამ არაფერი საქმიანი მაგ საქმიანიდან არ გამოვადგო. ნუ არ მიიღო. მე პატარკაჩვილი მაინც ჩადის მინსკში და მე მიყვება ლუკაშენკო. დამირეკა პუტინმაო და მითხრაო: ребята, подъедут и будут говорить патаркатшвили. Тебе не обязательно с ним видеться. ФСБ сами генерали чавида, это Лукашенкос натхвали, და პატარკაჩიშვილ წინასე შეხვდა და ამის შემდეგ პუტინმა გამოუცხადა ლუკაშენკოს რომ ეს არის საქართველოს შემდეგი პრეზიდენტი. ეს ხდება 2007 წლის სექტემბერში. ამის შემდეგ იწყება კამპანია რომ უნდა იყოს დიდი გამოცდილება პატარკაჩიშვილის ორგანიზებული და დაფინანსებული. პატარკაჩიშვილის ფული იყო თლიანად რუსული ფული. ყურა იმასთვის ვისაც აინტერესებს რუსეთი რა შუაშია. და ამ დროს არის ეს პუტინის ეს ამის ამბავი. ამის გარდა საქართველოს
სუნში თუ რა თქვია, ეხლა უნდა ინახებოდეს ამერიკის ფედერალურ გამოძიების ბიუროს წერილი, რომელიც მათ მოგწერეს შემოდგომაზე, დაახლოებით თუ არ ხდები, ოქტომბერში 2007 წლის, სადაც გითხრეს, რომ ჩამოსულები იყვნენ ერევანში კანონიერი ქურდები, უსოიანი და რამდენიმე ქართველი კანონიერი ქურდი, რომლის ფუნქცია იყო არეულობების ორგანიზაცია საქართველოს დედაქალაქში. ეს არის FBI-ის გაფრთხილება და წერილი. 2007 წლის ოქტომბერში თბილისში გაიმართა ისტორიული კონფერენცია. ჩამოვიდა ნატოს გენერალური მდივანი იაკუხოვ და ხოფცხეფერი, ჩამოვიდა რამდენიმე საგარეო მინისტრი ნიშნულა, ჩამოვიდა ამერიკის ელჩი ნატოში და ამერიკის სახელმწიფო დიდის მოადგილე ფრიდი. და პრაქტიკულად ამ კონფერენციაზე, რომელიც ზედებდა რამდენიმე დღე, გაშიფთა ძალიან ფართო. იაკუხოვ და ხოფცხეფერი გადაუფრინდა საერთოდ თუშეთში და ვაჩვენე იქ მეორე ხარეს რუსული პუნქტი სასაზღვრო ძალიან ინტერესებდა. პრაქტიკულად გადაწყდა საქართველოს მაპის მიღება. და ისინი წავიდნენ საოცარი შტაბით ერთად რა მაგარი ქვეყანა. წავიდნენ ბორცები 30 ოქტომბერს, 2 ოქტომბერს, 2 ნოემბერს მოხდა ეს დიდი გამოსვლა დემონსტრაცია თბილისში. მე შორს ვარ იმაზრიდან, რომ ყველა ადამიანი მის ქუჩაში გამოვიდა, ან რუსეთის დაკრულზე ცეკვავდა, ან იცოდა პატარკაჩიშვილის გეგმების შესახებ. ეს იყო რთული პერიოდი იმ გაგებით, რომ ჩვენ ჩავატარეთ ძალიან მტკივნეული რეფორმები. რამდენიმე ათეული ათასი პოლიციელი მაგალითად დარჩა უმუშევარი. ძალიან ბევრი ადამიანი ვერ გადაეწყო ახალ რეცეპტს. ინფლაცია მათ დროისთვის იყო არა ისეთი დიდი, როგორც ახლა, მაგრამ იყო საკმაოდ მაღალი. მართალია, ეკონომიკური განვითარება იყო ბევრად უფრო დიდი, უბრალოდ ეხლა არ არის, ვიდრე ახლა, მაგრამ ინფლაციაც მაღალი იყო და ვიღაცას ჰქონდა მეტი შემოსავალი და ვიღაცა გაღარი. ამიტომ ხალხს ჰქონდა ობიექტური საშუალება, ობიექტური შესაძლებლობა, რომ იმყოფილიყვნენ ჩვენზე გაბრაზებული. ამიტომ მართაც იყო დიდი მიტინგი. ჩვენ ეს მივიღეთ როგორც სიგნალი, მე ეს მივიღე დიდი სიგნალი. ამ მიტინგზე მოვიდა პატარკაჩიშვილი და წარმოთქვა სეფე სიტყვა და ამითვის უფრო ყველაფერი ნათელი იყო, რისთვის და როგორ ეწყობოდა ეს. შემდეგ გაგრძელდა იქ პატარა საპროტესტო აქციები და შვიდში დილას მაღვიძებენ და მეუბნებიან, რომ იქ რაღაცა პატარა შეტაკება მოვიდა პოლიციას იმასთან, მერე გადაიზარდა იმაში. ნუ ჩვეულებრივი საპოლიციო, აი დაახლოებით ისეთი რაღაცა მოხდა, რაც დღეს სასამართლოს წინ, როცა გაზი შეასხეს, ვიღაც დემონსტრაციას და ვიღაცები დააკავეს. ამის შემდეგ ბევრი ხალხი გამოვიდა და შინაგაზე უკვე ამ სცენაზე იყო შინაგასაქმეთა მინისტრი, მე ამას ყველაფერს უყურებ ტელევიზორით, მე არანაირი ინსტრუქციები არ ვიცი, არ მიმიცია. ისინი ასრულებდნენ მოვალეობას, როგორც მათ ესმოდათ და როგორი გამოცდილებაც ჰქონდა ჩვენ პოლიციას, რომელიც იყო მაშინ ძალიან ახალგაზრდა და ძალიან გამოუცდელი. ღმერთმა დაგვეფარა და არავინ არ დაიღუპა ამ შეტაკებების დროს. ერთი ადამიანი დაშავდა ძიმედ, რომელთან მე სახლში მივედი საერთოდ და მაგრამ აი ამ ყველაფრის შემდეგ ესება ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს და არავის აზრად არ მოზის ამაზე საქმეების აღძრო გარდა განსაკუთრებული მანიაკების. ამის შემდეგ მე გავაკეთე ის, რასაც პრაქტიკულად ძალიან ცოტა ლიდერი აკეთებს მსოფლიოში. მე გადავდექი შევამცირე ჩემი საპრეზიდენტო ვადა წელიწად ნახევრი და წავედი ახალ საპრეზიდენტო არჩევნებზე, რომელიც გაჭიროებით, მაგრამ მოვიდა. რათა მიმეღო ახალი მანდატი ქართული ხალხის მიერ, რატო გავაკეთე ეს? იმის გამო, რომ ჩამეშალა ის გეგმები, რაც იყო რუსული გეგმები, რომ აი ამ მიტინგის და გამოსვლების გამო არ დაგლოყოდა ჩვენ ნატოში ინტეგრაცია. და მე პრეზიდენტმა ბუშმა მიმიწვია თებერვალში და მითხრა, რომ ოჩახ რამაგარი რაღაცა გააკეთე, ოფიციალური მიმიწვია სადილზეც დაპატიჟა და მითხრა, რომ შენაც გააკეთე, რომ გადადექი სწორედ ამიტომ ხარ აქ და ამიტომ გიჭერდ ხარს, რომ არ ეპოტინები ხელისუფლებას. ქართველმა ხალხმა გამოიტანა უკვე ვერდიქტი ამ საქმეზე, რასაც ახლა